წარუმატებლობის ის არის ძალიან ხშირი დაბრკოლება, რომელიც არაძლევს ადამიანს განვითარების და წინსვლის საშუალებას. თუმცა დაფიქრდით, რამდენ წარუმატებლობას განიცდის ნებისმიერი ადამიანი, რომელმაც რაღაცას მიაღწია საკუთარ ცხოვრებაში. შეუძლებელია გათვალო გარკვეული გზა მიზნისკენ და იარო წარუმატებლობის მარცხის გარეშე. ეს არის ძალიან რთული, პრაქტიკულად შეუძლებელი, მაგრამ ის ადამიანები, რომლებიც რაღაცას რეალურად აღწევენ საკუთარ ცხოვრებაში, მარცხს როგორც ნეგატიურ მოვლენას არ განიხილავენ. ისინი განიხილავენ მას როგორც გამოცდილებას. წარმოიდგინეთ, რომ ყველა ის მარცხი, რომელიც განიცადეთ ცხოვრებაში, აღმოჩნდა თქვენი გამოცდილება. ყოველ მარცხის დროს თქვენ რაღაცას სწავლობდით და იღებდით გამოცდილებას. ამ გამოცდილების მქონე ადამიანისთვის ბევრად უფრო მარტივია მსგავსი სიტუაციების დაძლევა, რადგან მას უკვე აქვს გარკვეული გამოცდილება და გარკვეული ხედვა იმისა, თუ რა შეიძლება მოხდეს. აქედან გამომდინარე, თუ თქვენ მარცხს განიხილავთ როგორც პიროვნულ ტრაგედიას, თუ თქვენი გარკვეული წარუმატებლობა პირდაპირ თქვენს პიროვნულ წარუმატებლობას უდრის, ამ შემთხვევაში ნებისმიერი წამოწყება იქნება ძალიან რთული და ძალიან დიდი ძალისხმევის შედეგი. ხოლო თუ ნებისმიერი თქვენი წარუმატებლობა და ნებისმიერი თქვენი მარცხი არის უბრალოდ გამოცდილება, თქვენ ყოველთვის იქნებით მზად ახალი გამოცდილების მისაღებად და აქვე მინდა გაუსვა ხაზი, რომ გამოცდილება ყოველთვის ნეგატიური არ არის. გამოცდილება შეიძლება პოზიტიური იყოს და თუ კი თქვენ გაბედეთ და რაღაცა განახორციელეთ, შეიძლება მარცხის გარეშე პირიქით დადებითი შედეგით დასრულდეს ეს ყველაფერი და მიიღოთ დადებითი გამოცდილება, რომელიც შემდგომში კიდევ უფრო შეუწყობს თქვენს წინსვლას და განვითარებას ხელს.